ალბანეთის ოპოზიცია 4 ყველაზე დიდ ქალაქში მასობრივი აქციებისთვის ემზადება. შექმნილი ვითარების გამო ალბანეთის დედაქალაქ ტირანაში ევროკავშირის წარმომადგენლები ჩავიდნენ. მან არაბულ ოპოზიციასა და მთავრობის წარმომადგენლებს დიალოგის დაწყებისკენ მოუწოდეს. შეხვედრის შემდეგ ევროპელმა დიპლომატებმა განაცხადეს, რომ ევროკავშირი ალბანეთში შექმნილი ვითარებით შეშფოთებულია. საპროტესტო დემონსტრანტები დემონსტრაციები ალბანეთში 21 იანვარს დაიწყო. არეულობა 3 ადამიანის სიცოცხლე მსხვერპლა 150-ზე მეტი დაშავდა. ანტისახელისუფლებო აქციების ორგანიზატორი ალბანეთის სოციალისტური პარტია.